ხვიჩა კვარაცხელია 2025 წლის ოქროს ბურთის პრეტენდენტთა სიაში მაღალი პოზიციითაა წარმოდგენილი. ჩემპიონთა ლიგის მეოთხედფინალის პირველი შეხვედრების დასრულების შემდეგ განახლდა შეფასებები და კოეფიციენტები, თუ ვის აქვს გამარჯვების უკეთესი შანსი ამ პრესტიჟული ჯილდოს მოსაპოვებლად. ამ ეტაპზე აშკარა უპირატესობით ლიდერობს რაფინია ბარსელონას შემტევი. სასიხარულოა, რომ მოწინავე ათეულში მოხვდა ხვიჩა კვარაცხელიაც, რომელიც ამჟამად მერვე ადგილს იკავებს. იტალიელი საფეხბურთო სპეციალისტი ენრიკო ფედელე თითქმის ყველა ინტერვიუში ახსენებს ხვიჩა კვარაცხელიას. ჩემპიონთა ლიგის მატჩების დასრულების შემდეგაც ის კვლავ საუბრობს ქართველ ფეხბურთელზე და ხაზგასმით აღნიშნავს, თუ როგორ ენატრება ის ნაპოლის შემადგენლობაში. მეკითხებიან, რამდენად მენატრება კვარაცხელია? ბევრი ექსპერტად წარმომდგენელი ადამიანი ამტკიცებს, თითქოს ნაპოლი მნერეშის სახით უკეთესი მოთამაშე იპოვა. მე პირადად ის პიროვნული თვისებების გამო მენატრება ხასიათი, სტილი, ის უნიკალური თვისებები, რაც მას ჰქონდა. უყურებდი ასტონ ვილასთან ჩემპიონთა ლიგის შეხვედრაში მის თამაშს და ვეკითხებოდი ჩემს თავს. როგორ შეიძლება არ გესმოდეს, რომ ასეთი ფეხბურთელი უნდა შეინარჩუნო? მან ნაპოლის პატივისცნო 70 მილიონ ევროთ წავიდა და არა მე-17 მუხლით, რადგან გუნდმა დაიმსახურა ეს. კლუბს კატასტროფული მენეჯმენტი ჰქონდა, აცხადებს ფედელე. იტალიის საფეხბურთო ლეგენდამ პიზა ფაბიო კაპელომ ჩემპიონთა ლიგის მეოთხედფინალის პირველი მატჩების შემდეგ Sky Sport-თან ისაუბრა და რამდენიმე შეხვედრასაც გამოეხმაურა. მათ შორის ასტონ ვილასა და პეიზჟეს დაპირისპირებას, სადაც მან ხვიჩა კვარაცხელიას თამაშზე გააკეთა კომენტარი. დღეს ვიხილეთ ის მოთამაშე, რომელიც გვახსოვს ნაპოლიდან. რთულ თამაშში, დისციპლინირებული მეტოქის წინააღმდეგაც კი, მან საკუთარი ძლიერი მხარეები გამოავლინა. ნაპოლიში მას თითქოს არ ჰქონდა არც თავდადება და არც უკან სირბილის სურვილი, მაგრამ ამჯერად ვიხილეთ სრულიად სხვა დონის ფეხბურთელი. შესანიშნავი გოლი გაიტანა და მთლიანობაში ყველა ასპექტში ბრწყინვალე იყო. ის ყველგან ჩნდება, თავისუფლად გადაადგილდება მოედანზე და მხოლოდ მარცხენა ფლანგზე არ თამაშობს, როგორც ადრე ნაკლებად არის ჩარჩოებში მოქცეული. სწორედ ეს სჭირდება თავისუფლება, განაცხადა კაპელომ. ვეტერანი ნიდერლანდელი ფეხბურთელი და ის ანალიტიკოსი კვეს კვაკმანი გიორგი მიქაუტაძის თამაშს გამოეხმაურა ლიონის ფორვარდს, რომელიც მანჩესტერ იუნაიტედთან მატჩში გამოირჩა. ერთ-ერთ მომენტში მისი მოძრაობა შევნიშნე და მაშინვე დავინტერესდი. ვინ იყო? თავიდან რაიან შერკი მეგონა, თუმცა აღმოჩნდა, რომ მიქაუტაძეა. ვიცით, რა დონის მოთამაშეა? ევროპის ჩემპიონატზე ეს ყველამ დავინახეთ. მაგრამ ამ კონკრეტულ ეპიზოდში ისეთი მოძრაობა გააკეთა, რომელიც ინიესტას გაგახსენებდა. შემდეგ თანაგუნდელს გადასცა ბურთი და შესანიშნავად იმოქმედა. ასეთი თამაში აიაქსში მისგან არ გვინახავს, თუმცა ეს მხოლოდ მისი ბრალი ნამდვილად არ იყო, თქვა კვაკმანმა. შეგახსენებთ, რომ ლიონმა და მანჩესტერ იუნაიტედმა მატჩი 2-2 დაასრულეს. განმეორებითი შეხვედრა 17 აპრილს ოლდ ტრაფორდზე გაიმართება. ლა ლიგის 31 ტურში ვალენსიამ შინ სევილია 1-0 დაამარცხა. მამარდაშვილმა ამ სეზონში კარი მე-7 შეინახა მშრალად. ვალენსიამ ბოლო 6 თამაშიდან 4-ში გაიმარჯვა, 2 ფერ დაასრულა და ამ დროისთვის 37 ქულით მე-12 პოზიციას იკავებს. გუნდი 19 აპრილს რაიო ვალეკანოს ესტუმრება მადრიდში. ტრაუმის გამო, რომელიც გიორგი ჩაკვეტაძემ ბრისტოლ სიტისთან შეხვედრაში მიიღო, მისი სეზონი უკვე დასრულებულია. არსებული ინფორმაციით, ქართველი ფეხბურთელი 2 თვის განმავლობაში თამაშს ვერ შეძლებს. ინგლისურ მედიაში გავრცელდა ცნობები, რომ ჩაკვეტაძემ დიდი ალბათობით უოტფორდში უკანასკნელი მატჩი უკვე ჩაატარა. ბრიტანული პრესის შეფასებით, ზაფხულში 25 წლის ფეხბურთელი გუნდს 100%-ით დატოვებს. ცნობისთვის მიმდინარე სეზონში გიორგი ჩაკვეტაძემ უოტფორდის მაისურით 41 შეხვედრა ჩაატარა, სადაც 2 გოლი გაიტანა და 7 საგოლე გადაცემა გააკეთა. დაწერეთ კომენტარებში, რომელ კლუბში გსურთ ქართველი ფეხბურთელის ხილვა მომავალში. დღეისთვის სულ ეს იყო. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი.